ლევან კობიაშვილი, კახა კალაძე, ალექსანდრე იაშვილი, გიორგი დემეტრაძე, დავით მუჭირი, მათი თამაში ფეხბურთის გულშემატკივარს კარგად ახსოვს, თუმცა ეს წლების წინ იყო. ახლა უკვე ვეტერანები არიან. მათ ერთად თამაშს დღეს ალბათ ვერავინ წარმოიდგენდა, მაგრამ ბიზნესის ჩემპიონთა ლიგამ შესანიშნავი ხუთეული კვლავ გააერთიანა. აია, სასიამოვნოა, არა მარტო ისო ჩვენ ერთად თავად და ერთად ვითამაშებთ, არამედ ისო რაც აქ ხდება დარბაზში, ამდენი ხალხი და თვითონ ინტერესი ფეხბურთის მიმართ. ძალიან სასიამოვნოა და რასაკვირველია, ანუ მე როცა საშუალება მაქვს და ვიმყოფები საქართველოს, ყოველთვის ვახერხებ ხოლმე რომ ერთად შევიკრიბოთ, ვითამაშოთ, მაგრამ იმას სხვა დატვირთ აქვს, ისა აქ რაღაც მეგობრული დღეს პრინციპული თამაშია და ბიზნეს ჩემპიონთა ლიგის 2014-2015 სეზონის პირველი ნაწილის ასე ვთქვათ დასკვნითი დღეა და ძალიან ფიქრობ საერთაობრივი, ფიქრობ ძალიან ესეთი კარგი თამაშებით სრულდება და დღევანდელი მატჩიც ცენტრალური ტურის ალბათ ნატახტარი პროგრეს ბანკის თამაშის ამისი ნათელი მაგალითი იქნება. ქართული ფეხბურთის ვარსკვლავთან შეხვედრისთვის გათამაშების ერთ-ერთი ფავორიტი გუნდის ფეხბურთელები განსაკუთრებულად ემზადებიან. ლიგის მეშვიდე ტურის დაპირისპირებამ ბიზნესის ჩემპიონთა ლიგის საუკეთესო მატჩის წოდება თამამად დაიმსახურა. თამაში იმითაც იყო გამორჩეული, რომ პროგრეს ბანკის შემადგენლობაში ერთასა და საქართველოს ნაკრების ყოფილი ფეხბურთელის ლევან კობიაშვილის დებიუტი შედგა. სავსე ტრიბუნების წინ მიმდინარე დაპირისპირება უაღრესად დაძაბული და სანახაობრივი გამოდგა. ანგარიში ლევან კობიაშვილის სადებიუტო გოლით გაიხსნა. კობიმ კალაძე იაშვილის ორსვლიანი კომბინაცია მისთვის უჩვეულო მარჯვენა ფეხით დააგვირგვინა 1-0. მალევე ჩემპიონმა ანგარიში გაათანაბრა. შორეული დარტყმა ნატახტარის კაპიტანმა გიორგი სეფერთელაძემ შეასრულა 1-1. ეს 14 წლის დასრულებასთან დაკავშირებით ჩემპიონატის ორგანიზატორმა სპორტულმა სააგენტომ SPM გულშემატკივარს გათამაშება შესთავაზა, რის შედეგადაც რამდენიმე იღბლიანი სახლში ესპანური სპორტული ბრენდის ჯომას და თაფლი მეფუტკრეს პროდუქციით ხელდამშვენებული დაბრუნდა. მომენტები ორივე კართან მრავლად იქმნებოდა, თუმცა ხან შემტევების დარტყმა იყო არაზუსტი, ხანაც მეკარეები თამაშობდნენ დამაჯერებლად.
ბანკირები პირველ ტაიმშივე დაწინაურდნენ. საოცარი გოლი გაიტანა კახა კალაძემ, რომელმაც საკუთარი მეკარისგან მიღებული ბურთი ერთი შეხებით შორეულ ცხრიანში გადაგზავნა 2-1. Პირველი ტაიმი პროგრეს ბანკის გამარჯვებით 2-1 დასრულდა. Კიდევ უფრო დაძაბული გამოდგა შეხვედრის მეორე ტაიმი. ნატახტარის ფეხბურთელები პროგრეს ბანკის კართან მომენტს მომენტზე ქმნიდნენ, მაგრამ მოწოდების სიმაღლეზე იყო ბანკირების გოლკიპერი გიორგი ვეშაპიძე. Матчი იმდენად დაძაბული იყო, რომ საერთოდ მოთამაშეებისთვის ყვითელი ბარათების ჩვენება არაერთხელ მოუწია. ეს ერთ-ერთი იმ ეპიზოდთაგანია, როცა არბიტრის გადაწყვეტილებამ უკმაყოფილება გამოიწვია. ნატახტარმა კი დაწინაურების ყველაზე რეალური შანსი ვერ გამოიყენა. შვიდმეტრიანი დარტყმა სეფერთელაძეს მეკარემა უღო. ჩემპიონმა მაინც მოახერხა ანგარიშის გათანაბრება. ზუსტი დარტყმის ავტორი ლევან გოგუხია აღმოჩნდა. დაძაბულობა ბოლო წამამდე არ ჩამცხრალა. სახიფათო მომენტები კვლავ ორივე კართან მრავლად შეიქმნა. თუმცა საბოლოოდ გუნდები მშვიდობიანად დაცილდნენ ერთმანეთს. ფრე 2-2. პროგრეს ბანკს 7 მატჩში მოპოვებული 14 ქულით სატურნირო ცხრილში პირველი ადგილი უკავია, ხოლო ნატახტარი 13 ქულით შინაგან საქმეთა სამინისტროსთან იყოფს მეორე-მესამე ადგილებს.
ამონა ვიკარია და დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ასეთ ტურნეს და ღონისძიებას მხარს უჭერს და ეხმარება, იმიტომ რომ აუცილებელია განსაკუთრებით დღეს აღჭირდება ფეხბურთის პოპულარიზაცია და გასაკვირველია, როდესაც საშუალება მაქვს არ აქვს და უკვე საქართველოში ევროპის ლიგის მონაწილეობა დიდია. მნიშვნელოვანი მატჩი იყო ჩვენთვის ძალიან, როგორც იმათვის, მაგრამ ის შეფასება შეიძლება გამოვიდეს რომ ნორმალური ჩვენი თამაშები ვიდან გამომდინარე, რომ ამდენი ძლიერი გუნდია უკვე ერთად შეკრებილი, 5-6 გუნდი შეიძლება სერიოზულად ითქვას, რომ ჩემპიონობისთვის მზადარია ლიგაში. ბიზნესის ჩემპიონთა ლიგის 2014 წლის დასკვნითი დღე გამორჩეული გამოდგა. მეშვიდე ტურის დანარჩენი სამი შეხვედრა კი უკვე მომავალ წელს, 18 იანვარს გამართება.